ქართველმა ჩოგბურთელმა ნიკოლოზ ბასილაშვილმა სიდნეის საერთაშორისო ტურნირზე მიიღო მონაწილეობა, რომლის საპრიზო ფონდი 496.630 დოლარს შეადგენს. კვალიფიკაციის ვერგავლის მიუხედავად, შეჯიბრის მასპინძელი ტანასი კოკინაკისის უარის გამო ძირითად ბადეში ბასილაშვილი მაინც მოხვდა, სადაც სამწუხაროდ ავსტრალიელ ჯორდან ტომპსონთან ორ სეტში ანგარიშით 5-7-2-6 დათმო შეხვედრა და ტურნირი ნაადრევ ეტაპზე დაასრულა. ნიკოლოზ ბასილაშვილი კი ებზადება უკვე მოახლოებული ავსტრალიელ ოუპენის ტურნირისთვის.